ჩვენ არ ვაპირებთ კონკრეტულ შემთხვევის გაპროტეს ნებით დაკმაყოფილებას. ფედერალური ბექას მიმართ სოლიდარული ადამიანები ასევე იბრძვის საკუთარი და საზოგადოებრივი თავისუფლებისათვის. ამის შედეგად დღეს ბექას ემუქრება თავისუფლების აღკვეთა 7-14 წლამდე. მინდა აღვნიშნო, რომ ბექას არ აქვს საქმეში გასაღების მიზანი, ანუ საერთოდ არ უკისდება ეს და არც ჰქონდა ეს მიზანი. უბრალოდ მისი მიზანი იყო პირადი მოხმარების მიზნით ამ ნარკოტიკის შენახვა. ამ ყველაფრის ფონზე არის სრულად არაადეკვატური ესეთი მკაცრი მოსალოდნელი სანქცია, მინიმუმ 7 წლის თავისუფლების აღკვეთა. სოლიდარობა უსამართლოდ დასჯილ ადამიანებს. და სამწუხარო ის არის, რომ ბექა არ არის ერთადერთი ესეთი მკაცრი ეს კანონმდებლობა უამრავ ადამიანს შეეხო უკვე. ბექა არის ერთ-ერთი ადამიანი მრავალთაგან, რომელსაც შეეხო ეს ალადობრივი ნარკოპოლიტიკა. ამისთვის ყველა იმ ადამიანის სახელით, ვინც თავის თავზე გამოცადა რეპრესია ამ ნარკოპოლიტიკის. ძირითადი მოთხოვნები არის, რომ შეწყდეს ეს ძალადობრივი ნარკოპოლიტიკა, რომელმაც უამრავი ადამიანის ცხოვრება დაამახინჯა. ეს რაღაცა გაუგებრობაა. სისტემის მოსახო სტრუქტურები